Ciao, Gedor. Უკარო ვიყურებო ამათკენ ჩავგორ დიქოევი ცოტა და მაშინ ვეღარ დავიწყე და ნასწორებ. კარჩე, აი ცოტაღა დაგვწა და ზუსტად ამ სოფელში ვართ რა. კი. აი ეს არის შენკავენი. აი ნახე ან ეს ზების სუმი. ეს აუყვეთ და აი ძეს გაუყვეთ ეს. კი ბატონო. კი ბატონო, რაღაცა სოფლის ზები იქნება. ბავშვი, ტყეშიც თუ შევალთ. ტყეშიც თუ შევალთ, კაი იქნება. აი სოფელია. დაჭერ. აი ეს არის რა. ეს ადგილია. კიდე ახო არ ავიდეთ. თუ ესე ესე აღარ იქნება გზა. შეიძლება იყოს აი გზა. სადოს? ეს არის ეს სოფელი. აი ხავი, აი? დავაი.